თელავში დემოკრატიული ჩართულობისა და განვითარების ცენტრში ეკოკლუბის ღია კარის დღე გამართა. კლუბის წარმომადგენლები პირველი და მეორე სკოლების ბავშვებს შეხვდნენ. ტრენერებმა ახალგაზრდებს ამომავლოდ შესასრულებელი დავალებები მისცეს და პროექტის მნიშვნელობაზე კიდევ ერთხელ ესაუბრეს. ეკოკლუბის მთავარ მიზანს პროექტების დაგეგმა, ტურების მოწყობა, სხვადასხვა თემებზე ტრენინგების ჩატარება და ახალგაზრდებისათვის ცხოვრებისეული გამოცდილების მიღება წარმოადგენს. ეკლუბი რამდენი ხა დიდი ხანია შეიქმნა და ჩვენი მიზანია რომ შექმნათ ახალი ეკლუბი და გავაცნოთ, ანუ ბევრი სკოლა გავაწევრიანოთ ამ პროექტში. უნდა გვეჩე რამოდენიმე ის იყო ეკომეგზური, ეკოტრენერი და იყო პროექტი. და ვინც აირჩეთ პროექტი, მოგცეს უნდა დაგვეწერა პროექტი წყლის პრობლემაზე და ამიტომ ეს ჩვენ შეხვდა ეს წილად, რომ გავუკეთებინ ეს ეკოპროექტები და იმისინი წყლის პრობლემები. რაც არ ვიცოდი, იმას ვიგებ და ვიძენ ცოდნას და შემდეგ უზინებ ჩემთანატოლებს და მეკობრებს.